Urjomis karxana paralizebulia kompaniis tanamshovlebi gaipisnen rvasamde dasakmebuli akhla menejmentisgan konkretul motkhonebze elodeba pasoxs. Isini gatavisuprebuli tanamshovlebis samsakhurshi aghdgenas zveli khelshekrulebit mushobis gagzelebas. Sakhelpaso davalianebis dapharvas aseve zetolasa da shantazhis shemchneuli tsalkouli adamianebis samsakhulidan gatavisuprebas moitkhoven. Ra khdeba amtsutebshi adgze da rogor apirebs karxana mushobis gagzelebas tanamshovlebis gareshe. Rusudan gvaramadze moguqoba formulas pirdapir eteshi detalebs rusudan gismen. Borjomis chamosmeli karxnis orive karxnis ta qela tanamshomeli gaipitsa matchoris isini arian dges garet gamosuli vints akhal khelshekrulebs kheli moatsera akhal pirobebs datakhda matats miatoves samushao adgilebi da dges sheidzeba itkves rom pirveli da meore karxnis qela musha qela tanamshomeli shekrebilia pirveli karxnis mimdebare territoriaze ak dilis 6 saatze daiqes shekreba gashales karvebi da emzadebian uvado gdzelvadiani asotkvat protestis formistvis mati tavari motkhovnebia და უბრუნდეს 50 გათავისუფლებული სამუშაო ადგილს, ასევე აიღონ აპრილის თვის ხელფასი, რომელიც არ მისცეს იმ თანამშრომლებს, არ დაურიცხეს, რომლებმაც ხელი არ მოაწერეს ახალ ხელშეკრულებას, ასეთი კი არის ასობით ადამიანი. ასევე ისინი ითხოვენ, რომ შეწყდეს მუქარა და შანტაჟი ადმინისტრაციის მხრიდან. პროტესტის ამ ფორმას მუშებმა მას შემდეგ მიმართეს, როცა უშედეგოდ დასრულდა მედიაციის სამკვირიანი პროცესი, ასევე არ შეხვდა გენერალური დირექტორი თანამშრომლებს, ადმინისტრაციის მხრიდან კი როგორც ხარით გრძელდება მუშების თქმით გრძელდება მუქარა და ზეწოლა რომ ხელი მოაწერენ ახალ პირობებს ახალი პირობები კი გულისხმობს შრომის ანაზღაურების 50%-ით შემცირებას რაზეც უარს აცხადებენ თანამშრომლები უბრალოდ თანახმა იქნებიან იმ შემთხვევაში თუ ეს იქნება ვადიანი ანუ კონკრეტული ვადით გადავლენ ისინი ახალ პირობებზე მაგრამ ადმინისტრაცია ამას თართახდება ადმინისტრაცია ამბობს რომ ეს ხელშეკრულებები იქნება უვადო ამიტომ მუშები იძულებული გახდნენ რომ დღეს დღეიდან უკვე გარეთ გამოსულიყვნენ კომპანია არის ახლა ძალიან რთულ ვითარებაში, რადგან თავიანთი ქმედებებით, არაორდინარული გადაწყვეტილებებით შეიყვანეს უხეშად, რო ვთქვა, თავი ჩიხში. ამ ჩიხიდან გამოსასვლელი ერთადერთი გადაწყვეტილება იქნება, რომ წამოვიდნენ ჩვენთან მოლაპარაკებებზე, რაც ჩვენ გვაქვს შეთავაზებები და ის პირობები გაითვალისწინონ. ხელშეკრულებას არ დავეთანხმეთ. Და მე წამოვიდა ძალადობა, ასე ვთქვა, დაშინება, დაშანტაჟება, რასაც ჩვენ არ დავეთანხმეთ უმრავლესობა და მოვედით აქამდე. დღეს შემოსულია ხა მაჭავარიანი, რომელსაც აქამდე შეხვედრა არ უნდა ჩვენთან და დღეს ალბათ რაღაცა წინადადება წამოვა მაგათგან. დილის 6 საათიდან სრულ მასშტაბიანი გაფიცვა განხორციელდა როგორც პირველ ასევე ბორჯომის ჩამოსხმის მეორე ქარხანაში ორივე ქარხანა პარალიზებულია და არ ფუნქციონირებს დასაქმებულები ითხოვენ უკანონოდ გათავისუფლებულ დასაქმებულის 50 დასაქმებულს სამსახურში აღდგენას ძველ კონტრაქტებზე დაბრუნებას 3-6 თვიანი ადამიანების უვადო ხელშეკრულებებს და იმ პირების ვინც შანტაჟში მუქარასა და იძულებაში არიან შემჩნეული გათავისუფლება სამსახურიდან ადმინისტრაციის ალკოჰოლ პირებზეა საუბარი და ასევე ხელფასების ჩარიცხვას რომელიც ამ დრომდე არ მიუღიათ ამ ადამიანებს თანამშრომლები ამბობენ, რომ დილიდან ქარხანაში იმყოფება ივანე მაჭავარიანი, გენერალური დირექტორები, დირექტორი, მუშები ამბობენ, რომ ზადარია შეხვდნენ მას, კიდევ ერთხელ ისაუბრონ მათ პირობებზე, მიაღწიონ შეთანხმებას და დაუბრუნდნენ ჩვეულ მუშაობის ჩვეულ რეჟიმს, აღდგეს საწარმო პროცესი პირველ და მეორე ჩამოსხმელ ქარხანაში. ნახოთ რა იქნება შემხვედრი ნაბიჯი კომპანიისგან, აიდეს ბორჯომის საქართველოს პრესამსახურში ჩვენს ზარებს არ პასუხობენ, შესაბამისად არ ვიცით რა საპირებს კომპანია მიმდინარე კაფიცოსთან დაკავშირებით.